ერთხელ კურდღლები ერთად შეიკრიბნენ და თავის საწყალ ბედზე დაიწყეს ჩივილი. ყველა ჩვენ გვდევნის: ადამიანები, ძაღლები, არწივები და სხვა მხეცები. ერთი წამით მოსვენება არ გვაქვს. სულ შიში და წვალებაში ვატარებთ ცხოვრებას. აი კიდევ! მგელი მოდის, დავიმალეთ. ასეთ სიცოცხლეს ჯობია წყალში გადავცვივდეთ, თავი დავიხრჩოთ და მოვრჩეთ ამდენ ვაივაგლაღს. ეს რომ გადაწყვიტეს, წავიდნენ. უნდოდათ ტბაში დამხრჩვალიყვნენ. ტბის ნაპირზე ბაყაყები ისხდნენ. კურდღლების დანახვაზე ბაყაყებს შეეშინდათ და წყალში ისკუპეს. ეტყობა ჩვენზე უბედურები სხვებიც ყოფილან. ამ საწყლებს ჩვენიც კი შეეშინდათ. თქვეს კურდღლებუმა და თავის დახრჩობა გადაიფიქრეს.